13 ივნის დაღუპულებს პატივი მიაგეს დღეს 13 ივნისის მემორიალთან ადგილზე დილიდან შეიკრიბნენ დაღუპულთა ოჯახის წევრები, დედაქალაქის მერი და ხელმძღვანელი პირები. მემორიალთან დაღუპულთა სულის მოსახსენებელი პანაშვიდი გადაიხადეს და კიდევ ერთხელ გაიხსენეს ტრაგიკული მოვლენები. გენო სიყმაშვილი ჩაგვრთება ახლა პირდაპირ ეთერში. გენო, გისმენთ. 13 ივნისის მემორიალთან ამდრომდე იკრიბებიან ადამიანები, აქ არიან დაღუპულების ოჯახის წევრები და ასევე სასულიერო პირები. სულ ცოტა ხნაში დაღუპულების სულის მოსახსენებელ პარაკლისაც გადაიხდიან, მაგალითად აქ იმყოფება მამა შალვა კეკელია. ელოდებიან აქ ადგილზე ასევე ქალაქის მერს კახა კალაძეს. დღეს თბილისის მთავრობის თემა იყო იქ გააკეთა მან განაცხადება და შეაფასა 9 წლის წინ განვითარებული მოვლენები. ისაუბრა იმაზე, რომ 9 წლის წინ მოხდა ძალიან დიდი ტრაგედია და ამავე დროს 9 წლის წინ მოხდა ასე ვქოთ გაერთიანება ქვეყნის და ერის მასში, როდესაც ახალგაზრდები და მთლიანად საზოგადოება უკვე სტიქიის ლიკვიდაციაში თავად ყოველგვარი მოწოდების გარეშე საკუთარი სურვილით ჩაერთო. როგორც ისეთ 9 წლის წინ ძალიან დიდი ტრაგედია მოხდა თბილისში, სადაც დაიტბორა სწორედ ეს ადგილი, სადაც ახლა ჩვენ მიმყოფებით. ძირითადი ეპიცენტრი სწორედ ეს იყო, ვაკე თბილისი, ვაკე უფროსო საბურთალო ვაკეს დამაკავშირებელი ახალი გზა, თამარაშვილის მიმდებარე ტერიტორია, ზოოპარკის ტერიტორია და სწორედ აი აქ არის აღმართული ეს სამახსოვრო მემორიალის და დღეს დილიდან როგორც გითხარით აქ იკრიბებიან ადამიანები, მათ შორის რა თქმა უნდა ოჯახის წევრები. მემორიალს გვირგვინით ამკობენ, ოჯახის წევრებს ვესაუბრებ და ისინი საუბრობენ იმაზე, რომ აი ამ 9 წელმა არანაირად არ გაანელა მათი ტკივილი და რა თქმა უნდა ყოველწლიურად და ყოველწუთიერად ეს ტკივილი მათთან ერთად არის. 13 ივნისი არის რა თქმა უნდა დიდი ტკივილი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქალაქისთვის, სტიქია, რომელმაც 23 ჩვენი თანამოქალაქე შეიძინა და მე მინდა რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მიუსამძიმრო მათ ახლობლებს, ოჯახებს, სრულიად საქართველოს. მაგრამ ამავე დროს მინდა აღვნიშნო, რომ 13 ივნისი ასევე უკავშირდება ერთიანობას და გმირობას, ჩვენი მაშველების და ის სოლიდარობა, რომელიც იყო 13 ივნისს ჩვენი თანამოქალაქეების, ეს რა თქმა უნდა არის ძალიან დასაფასებელი. არაფერი არ შეიცვალა, საერთოდ არაფერი, კარტად ძალიან დიდი მონატრებისა, რომელსაც ვერაფერს ვერ შეხვდით. როგორ მოხდა ეს? სახში მოდიოდა და სამწუხაროდ გზა არ იყო გადაკეტილი, როგორც მე აღმოჩნდა და ჩამოვიდა ადიდებონტინარში. როლში უსამძიმებ ამ ოჯახის წევრებს, იმიტომ რომ მათთვის ყველაზე მძიმე დღე გკათენ და მახსოვს რომ თქვენ რო ვიყავთ ციურ შასრულები და როგორ ვეძებდით ცხედრებს და როგორი ერთიანი იყო მასში თელიერი და აი ამ ტრაგედიასთან ერთად ყველაზე დიდი სიხარული იყო ის რომ თელიერი ერთად შეიკრა. ყველა ვიყავით ერთად, მშობლობა არ იყო, ვისა პოზიცია ქონდა, ვი როგორ ცხოვრობდა, ვისა დამოკიდებულება ქონდა, რაღაცა ყველა ერთად ვიდექი და ერთმანეთს ამ ხის ნაფოტებს, ამ რაღაცებს ერთმანეთს ვაწვდი და რაღაცა ყველა ერთმანეთს ვეხმარებოდი და აი ღმერთმა შეაძლებინა ჩვენ ერთ ჩვენს ქვეყანას ის ერთობა, რაც 13-ში იყო, რაც 14-ში იყო, რაც 15-ში იყო, ხო? ეს ერთობა ღმერთმა ყველას აგვიფრთოს. მადლობას მოგახსენებთ ყველას. ყველას, ქალაქის ხელმძღვანელობას, თითოეულ თქვენთაგანს, ჟურნალისტებს, რომ გახსოვთ ჩვენი შვილები, ჩვენი ახლობლები და ეს დღე ყოველთვის ჩვენ გვერდით ხართ. ეს დიდი თანადგომა და ნუგეშინისემაა ჩვენთვის, რომ თქვენ თითოეული ქართველი, თითოეული თბილისელი ჩვენს გვერდით დგას. ყველას გახსოვს 2015 წლის 13 ივნისი, დღე, რომელმაც წაგვართვა ათობით ადამიანის სიცოცხლე და ასევე გაგვაცნო გმირები, რომელთა დამსახურებით ასევე ათობით ადამიანი გადარჩა. ამ უმძიმესმა ტრაგედიამ აღმოგვაჩენინა ახალი თბილისი. ათასობით ახალგაზრდა, რომელიც გაერთიანდა და ნუგეშად იქცა მთელი ქალაქისთვის. ყველას გვახსოვს, რამდენად რთული მდგომარეობა იყო და როდესაც გათენდა სრულიად საქართველო, გაერთიანდა და ერთმანეთის მხარდამხარ, ერთმანეთის გვერდიგვერდ დავიწყეთ აღგენითი სამუშაოები. ძალიან სამწუხაროა, კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძიმრო იმ გარდაცვლილის ოჯახებს, ახლობლებს, ნათესავებს, ღმერთმა ნათელში ამყოფოს მათი სული. ყველაფრის აღდგენა შესაძლებელია დანგრეული, გაუბედურებული ინფრასტრუქტურის, მაგრამ სამწუხაროდ ვერ დავიბრუნებთ ჩვენს თანაქალაქელებს და თანამემამულებს.
სწორედ ახლახანს დაიწყო 13 ივნის გარდაცვლილთა სულის მოსახსენებელი პარაკლისი, მას მამაშალვა კეკელია ატარებს და ოჯახის წევრებთან ერთად აქ ადგილზე 13 ივნისის მემორიალთან იმყოფებიან ქალაქის პირველი პირები, მათ შორის თბილისის მერი კახა კალაძე. კი შეგახსენებთ, რომ ზუსტად 9 წლის წინ 2015 წლის 13 ივნისს თბილისში ტრაგიკული მოვლენები განვითარდა, უხვი ნალექის შედეგად, ძალიან დიდი ნალექის შედეგად თბილისში ვარცოფული მოვლენები განვითარდა, რამაც საერთო ჯამში 21 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა და ორი კიდევ დღემდე დაკარგულია. გმადლობთ გენო, გენო სიყმაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.